მოგესალმებით, საქართველოს კალათბურთის ეროვნული ფედერაციის ვებგვერდი აგრძელებს აპლიკაცია Zoom-ის ინტერვიუების ციკლს და ჩვენი მორიგი სტუმარი გახლავთ საქართველოს ეროვნული ნაკრებისა და ინდიანა პეისერსის ცენტრი გოგა ბიტაძე. ყველამ ვიცით, რომ გოგა ერთ-ერთი წინ NBA-ის დრაფტზე ინდიანამ 18 ნომრად აირჩია და მან ერთი არასრული სეზონი გაატარა მსოფლიოს უძლიერეს ლიგაში. Როგორც ყველა ქვეყნის საკალათბურთო ჩემპიონატი, NBA-ში შეჩერებულია და ჯერ უცნობია, ეს სეზონი ჩამთავრდება თუ არა. მაშასე გოგა ჩვენს წინაშე. მოგესალმებით, მოგესალმებით, პროგრამაში მადლობა. მადლობა უნდა გითხრათ. უმედოვნო, რომ ყველა კარგად არის, ჯანმრთელად არის, ჩვენს სახლში და რა ვიცი, უფრთხილდებით ერთმანეთს და გარშემოყოფს. ძალიან დიდი მადლობა, გოგა, რომ ჩვენი სტუმარი ხარ და მზად ხარ, გაგვიზიარო შენი შეხედულებები და უპასუხო ჩვენ შეკითხვებს, რაც ქართულ გულში მოგყვებს, ძალიან აინტერესებს. გამომდინარე იქიდან, რომ ყველას ეიმედება შენი და შენ ყველა გკომარობს, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, მთელი საქართველო და არა მარტო საქართველო. თავდაპირველად ცხადია, საინტერესოა, როგორი ვითარება შენს ირგვლივ ახლა, როგორი გრაფიკი გაქვს და თუ ახერხებს სრულყოფილად ვარჯიშს. ახლა ჩვენ დარბაზში, ასე რომ ვთქვათ, გვიშვებენ 4 ადამიანს შეუძლია ერთდროულად ყოფნა დარბაზში, ასე რომ კი ვახერხებთ ვარჯიშს უბრალოდ კონტაქტით და სხვა მოთამაშეებთან ერთად არ შეგვიძლია ჯერ ისე ვარჯიში, ნება არ დაორთავს NBA-ს, მაგრამ ნუ ესეც კარგია, რა თქმა უნდა, სულ არაფერს ჯობს და ძალიან მნიშვნელოვანია ეს. შემდეგ რაც შეეხება სიტუაციას აქ, ნენა წნარდება უკვე სიტუაცია, ასე რომ ვფიქრობ და ნუ NBA გეგმავს, რომ დაბრუნდეს ალბათ ივლისის ბოლოსკენ, აგვისტოს დასაწყისში, მაგრამ ნუ ეს რა ფორმატით იქნება, როგორ და სად, ჯერ დაზუსტებით არ არის გადაწყვეტილი და ველოდებით NBA-ის პასუხს. პატარა ექსკურსი გავაკეთოთ, აი რომ გამოცხადდა ეს ლოკდაუნი და ყველაფერი დაიხურა და შესაძლოა NBA-ს შეცვლა. როგორ გაგრძელდა, აი თქვა თქვენი გუნდის კონკრეტულად სიტუაცია, როგორ იყო მოთამაშეები დაჩნენ ალბათ ვარჯიშობდით თავდაპირველად. აი როგორ იყავ შენ და აი თუ ახერხებდი ვარჯიშს და როგორ შეინარჩუნე ფორმას და ეხა როგორ ფორმაში? თავიდან ნუ არავინ არ იცოდა რამდენი ხნით გაგრძელდებოდა, როგორ იქნებოდა ეს ყველაფერი, არ შეგვეცნო ვარჯიში, ასე რომ თავიდან ალბათ 1-2 კვირა ყველა მოთამაშე აქ იყო დარჩენილი და ნუ ჩვენ სახში ვცდილობთ უკვე, ანუ ჩვენი პირადი, ანუ პირადად ვცდილობთ, ანუ ვარჯიშს და ნუ როგორ შეგვეცლო, აი ისე ახერხებდით, არ ქონდა ნუ დარბაზში შესვლის საშუალება, ასე რომ ნუ ძალიან რთული იყო მაგ დროს ფორმის შენარჩუნება, ნუ თან სათამაშო ფორმამ შეინარჩუნა, ძალიან ძნელი არის თამაშების გარეშე, ასე რომ ძალიან რთული იყო. ნუ შემდეგ როცა გამოცხადა, რომ ეს დიდი ხნით იქნებოდა, ვერ მოთამაშებ დატოვან ნუ ქალაქი, მაგრამ ნუ მე ვერ წამოვიდოდი ნამდვილად საქართველოში, იმიტომ რომ არ ვიცოდი რამდენი ხნით იქნებოდა ეს გადადებული, ასე რომ უკან დაბრუნება რომ თუ მომიწევდა, ნუ ეს ძალიან დიდი პრობლემა იქნებოდა, ასე რომ დავრჩი აქ და რა ვიცი, ვცდილობდი რომ რაც შეიძლება მეტი მევარჯიშა, რომ დავჩენილიყავი ფორმაში, მაგრამ როგორც ძალიან რთულია და რა ვიცი, ესე ველოდებით, რამდენი ხანი არის უკვე, ესე მარტო ველოდები, ცოტა რთული არის, მაგრამ ნუ სხვაგზა არ არის. ეს დღეობით ინდიანას ყველა მოთამაშე ინდიანაპოლის შემანდა ხართ ყველანი, თუ აი ვინც დატოვა ქალაქი, აბრუნდნენ ისინი, თუ ისევ არ არიან? მთლიანი გუნდი არ არის აქ, სიმართლე გითხრათ, ინდიანაში, მაგრამ ნუ რამოდენიმე მოთამაშე არის ჩემს გარდა კიდევ, ვინც ნუ ვისაც ოჯახი არ ყავს, ანუ ვისაც ოჯახი ყავს აქ და სხვა შტატში არ ყავს ოჯახი, ნუ სხვები უფრო მთავარი მოთამაშები გასულები არიან ქალაქიდან თავის ოჯახებთან ერთად და იქ ცდილობენ რომ დარჩენ და შეინარჩუნონ ფორმა. ანუ კონკრეტული არაფერი არ არის მონახაზი, როდის გაგრძელდება, რა ფორმატით გაგრძელდება, უბრალოდ აგვისტო არის სამორალო პერიოდი, ხო, ივლისის ბოლოს. დიახ, ივლისის ბოლოს კი აგვისტოს დასაწყისში, ნუ ვარაუდობენ რომ ეს იქნება ორლანდოში, დიზნეი ვორლდში. ну როგორ იქნება თამაშების ფორმატი, პირდაპირ პლეიოფებს დავიწყებთ როგორ, ну ეხლა მიდის შეჯელობა და გადაწყვეტენ ამას, მაგრამ ალბათ უფრო დიდი შანსი არის რომ რამოდენიმე თამაში მოხსენ იქ პლეიოფამდე,
5 თამაში ალბათ და შემდეგ შევიდეთ უკვე პლეიოფში, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ბერგუნც ეს არაცხობს, ბერგუნც აცხობს და ნუ ძალიან რთული გადასაწყვეტი არის, ასე რომ ბოლოდებით ვფიქრობ, რომ ამ შემდეგი კვირის ბოლოს უკვე უნდა ვიცოდეთ ყველაფერი, განვიგი და ყველაფერი. Ha da uvidet Ganvil asupra დაუსრულებელ სეზონზე 58 მატჩი თამაში და საშუალოდ 8-5 და 4-10 ატარებდი მოედანზე. ჩემი აზრით, პირადი აზრით, თუ გავითვალისწინებთ ეს იმას, რომ ჩინებული დებიუტი ჰქონდა NBA-ში, გაცილებით მეც იმსახურებდი. Da, აი შენ როგორ ფიქრობ ამ სტაუბაზე? აი უშუალოდ საინტერესოა შენი აზრი რა არის? Zati qavi upro meti ketamasha tu es rogorc ekhla aris es tsifrebi ay amis etakhta nu ekhla ratkma unda motamashe rom khardan ambitsia ro gaqs ratkma unda ver dai etakhmebi randesats amdo tamashobde randi kolas ta unda aketebi qol supa meti ginda magram ratkma unda tavidan ro modiodi vitsodi ro ak domanda sabonisi mans turneri igne romelis upro დიდი ხანი არიან ლიგაში და უკვე ნუ კარგად ატარებენ, ნუ კარგად ასპარეზობენ, ასე რომ ვიცოდი რთული იქნებოდა. რა თქმა უნდა, ველოდი უფრო მეც ვითამაშებდი, იმიტომ რომ ლაპარაკი იყო, ვიახმო უწევს 15 წუთი თამაში, მაგრამ ნუ ესე არ მოხდა, რა თქმა უნდა, მესმის ჩვენისაც, იმიტომ რომ ცდილობს რომ მოიგოს და როგორც ანუ ესე გამოდის, რომ ანუ ჩვენ ახალგაზრდა მოთამაშებს, რა თქმა უნდა, არენდობა, რაც მესმის მისი ბოლო წელი არის გუნდში, ასე რომ ცდილობს ყველა თამაში მოიგოს და რა თქმა უნდა რთული არის, რომ ესე ახალგაზრდა მოთამაშეებს ენდო, მაგრამ ფიქრობ, როცა მომიწია თამაში და ვითამაშე, ნუ ნორმალური შედეგი დავდე იმის გამომდინარე, რომ ნათამაშები არ მაქვს საერთოდ, ნუ სხვა ლიგა არის, სხვა წესებია, სხვა ტემპი არის და ფიქრობ, რომ ანუ თამაშები უფრო დამეხმარებოდა ადაპტაციაში და უფრო კარგად თამაში. Ну ეს არ მომიწია, მაგრამ ყველაფერი წინ არის, შე ახალგაზრდა ვარ და რა თქმა უნდა ვივარჯიშებ და დარწმუნებული ვარ, რომ გავზდი ამ 8-14 წელს. კლასიკური ცენტრები NBA-ში თითქმის აღარ არიან, ასე ვთქვათ, თუნდაც შენმა ინდიანაში შენო კონკურენტმა ძირითადად ცენტრი მაგას დაერენმა გასწოზენში 229 სამთულიან ესროლა. ამ ხრივ რა არის ეს კომპონენტი? აი რა შეჭირდება შენ ყველაზე მეტად დახვეწ, ანუ მრავალმხრივი კომპონენტები აქვს დემონდელ კლასიკურ ცენტრს და ემჩნევები რას გეუბნებიან, რაზე ამახვილებენ ყურადღებას ვარჯიშის დროს, აი რაზე მიგითითებენ, რომ აი შენ როგორც ცენტრმა რა შეჭირდება ყველაზე მეტად დახვეწა, ყველაზე მეტად მომატება? პირველ რიგში ფიზიკურად, ფიქრო ფიზიკურად, ნუ იმიტომ რომ საუკეთესო ლიგა არის, საუკეთესო ათლეტები არიან და ყოველ თამაშს ანუ 100% აკეთებენ და ნუ შენ მზად უნდა იყო იმისთვის, რომ იმაც მეტი გააკეთო, ასე რომ ფიზიკურად უნდა იყო, უნდა მოუმატო და შემდეგ ნუ ყველაფერზე უნდა ვიარჩიო, რა თქმა უნდა, ნუ ყველაფერში ანუ ყველაფერში შეგიძლია მომატებო, შემიძლია მე მომატებო, ფიქრობ და რა ვიცი, თუნდაც იმას მეუბნებიან, რომ უნდა ვიყო ანუ მომთმენი, უნდა გავაგრძელო ვარჯიში, ნუ და რა თქმა უნდა მოუმატებ ეს დროთა განმავლობაში ეს მოვა და ფიქრობ, უბრალოდ უნდა გავაგრძელო ვარჯიში, როგორც ვარჯიშობ და ნუ ყველაფერი კარგად იქნება და მოუმატებ და ინდონეზია ვარო შემეძლოს NBA-ში თამაში. ანუ ჩვენს ბაგის იმედი გვაქვს. აი ამ გამოსახედიდან, ტევონდელიდან, როცა სეზონი ფაქტობრივად გაილია ძირითადად უმეტესობა სეზონის ამდენ თამაში თამაში 28 მატჩი. რას ფიქრობ, აი დრაფტიდან ინდიანაში შენ მოხვედრა გადებიტი იყო, კარგი იყო თუ უფრო სხვა კლუბის ვარიანტს ირჩევდი, ანუ აი ამ გამოსახედიდან შევხედოთ. ჩვენ თუ დრაფტზე რო ვიყავი, ამ თავი ის იყო, რომ რომელიმე გუნდს ავერჩიე და ნუ შანსი მოეცათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ NBA არის, ნუ ჩემი ოცნება იყო და თავი ეგ იყო ჩემს, რომ ვიღაცა შანსი მოეცა ჩემსთვის და ნუ იმაზე არ იყო რა ის გუნდი მინდა და რა თქმა უნდა იქ ფიქრობ, რომ იქ უფრო მეტი თამაში მოგიწევდა, მაგრამ ნუ ფეისერში მოხდი ძალიან ბედნიერი ვარ და ფიქრობ, რომ ეს გამოწვევა, რომ ანუ ორი ცენტრი არის უკვე ძალიან მაღალი დონის და მე მათ უნდა ვაჯობო და მასე კარგად უნდა ვითამაშო, უფრო დამეხმარება, რომ გავძლიერდე და მოუმატო. ასე რომ ფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი გამოწვევა არის და ეს ჭირდებოდა კიდევაც. ფიქრობ, ამდენს არ ვივარჯიშებდი, ნუ თამაში რომ ანუ ესე ადვილად რომ მოცემოდა ეს უთები. ასე რომ რა თქმა უნდა ყავფილი. საკუთია.
Americul presașii rândul de cele mai gaiș informația am și niște sau rău do transferis tău baze. Da, încă realul ritu este vreo țorin bine. Me art cum am dat smenia pe traize, da ulița lui nu pirul garantire buliaris, ruki tios romacer, aseru nu pirul este da șenduțas, da quick nebi ausilor, da șendem la cum am bun discat asta cu etiaris, da rauiți me, uiwagi șebra, da oana hebra și am izolat hamași, da șendem bun discat asta cu etiaris, da la perida, sa ați rămân la uiwa, ați procent ca o gheteme la ulița. Vași gata slonde, Adriaticis Liga și Itamașe, Euroliga și Itamașe, da, s-ar mod ședegea în Itaui, da, au avut amicămas profite pirul țărășii grafis rat cum unda. Am și niște ședegea vine ca un dinere, dar perspectivă de an, rogul picru, bai s-a tamașe drorom igive conida, rat se Europa și conda, pașit ce zvedri, ai ala ne-a ședegea vis ce nevasta mic țeoas. Ok, dar cum ne bulivar, nu ce-am transformat roma, condes topa, dar uite, am ajuns în denii, am desat Europa și am ajuns odi. Pe crobro, ukete statistici, ukete statistici, tade, va ce-mi zice, nu statistica se ia, ai stat, am ajuns moge bazi, ai smaga. Pe crobro, nu ce-mi zice, ai chiu, ai ședeg, ai bita odora, ai Europa și, oi, mi dor, Europa, da, ți-am ajuns, lișen, mă u, material, am ajuns, am ajuns, scriu, da, pe crobro, moment, se mai mișe să vă, nu, da, om, ți-i se vreo, ce-mi zice. Ascult sezonul, Indiana s-a dat bas alert, ci au și artul, mire, monacile, activuri, au găsit cu atât. Ai să va contracti taris, ca tu ales în Nibuli, Indiana s-a dat contract. Dacă tu vreau să social activuri, ca dai să vreau inițiative pe șeni, îți dai la program. Anu Zoghi Ragaț, nu alte buli, care cum gaga, e to, alte buli, care au acuit de gundis, șecreba, icneba, tu anul ame. Appearance იქნება მაგრამ ნუ უმეტესად არ არის რაღაც ვალდებული გავაკეთო მაგრამ ნუ არანაირი პრობლემა არ მაქვს მე ამასთან ფიქრობ კარგი არის რომ გაზარდო შენი ფან ბეისი ანუ და ანუ უფრო მეტმა ხალხმა გაგიცნოს იმიტომ რომ შეიძლება არასდროს საით შეიძლება მთელი შენი კარიერა ერთ გუნდში იყო და ნუ რა თქმა უნდა ხალხმა უნდა ხალხი ყო დროთა განმავლობაში სადღაც მაინც მოგიწევს ამის გაკეთება ფიქრობ რომ ანუ ეხლავე rukice sezonidan dacqeba amisi upe kargi aris da nu khalsa saso fikrobo kargi stavetsoba dacha chemze da nu es zalyan kargi aris indianashi qolaze akhlos vistan nakha roma motamashestan vistan megobro da ai rogor da khasiatet mas erti motamashes gamorchevlat ar aris imitom rom bevri zalyan kargi veterani qvals gunchi ai რა ვიცი ვეტერანს თან ესე ვეძახი დიდი ხანი რა ხსნა თამაშია ჯერემი ლემბი ტიჯეი მაკანელი ნუ მაილსი და თომასთან ნუ კარგად თვარი იმიტომ რომ ჩემ პოზიციაზე თამაშობენ და ცდილობენ რაღაც მასწავლო ჩევები მოუცენ ნუ რაც ძალიან გასაკვირი იყო ჩემგან თავიდან და რა ვიცი ყველა მოთამაშესთან ძალიან კარგად თვარ სიმართლეობისთან ერთთან გამორჩეულად ალბათ უფრო საბონისთან ნუ იმიტომ ევროპელები ვართ ორივე და რა ვიცი, ერთმანეთს უფრო უგებთ და ერთნაირი ხასიათების ვართ და რა ვიცი, ძალიან კარგი ადამიანი არის, ძალიან მოვარჯიში არის, მებრძოლი და რა ვიცი, ძალიან კარგი მოთამაშე არის. Შენი პირველი გასართობი რა არის ამერიკაში? რაც ხარ, აი ერთი ერთობი ხომ კალბურტ სიტროს არ ახარ დაკავებული რა. Ვიდეო თამაშებს თამაშობ, უყურებ კალბურტს, თამაშებს უყურებ, რა თქმა უნდა. Nu, Lego-ები საწყობა დავიწყე ამ კარანტინში ასე რომ ძალიან ბევრი Lego მოხს საწყობა. Და მე ხომ არა გაკეთებული როგორ ვანახო. Да проблема. Ана, იი. Თავი არ დავამტრიო. აა, ეს შენ რა ასე Lego-ის. ოჩა, ოჩა, ძალიან ძალიან მაგარი. Კიდე ბევრი რაღაც მაქვს, მაგრამ იმდენი დრო მაქვს ახლა რომ დავიწყე რაღაცების კეთება, უფრო მეტად წიგნებსაც უფრო მეტად კითხულობ. Და რა თქმა უნდა, მშობლებთან და ოჯახთან ერთად უფრო მეც ვლაპ საუბრობ, იმიტომ რომ ბევრი დრო მაქვს ახლა. ენერი. შენი ასაკის არის სანდრო ამგელაშვილი. რომელიც ბაში მიმავალი გზა აირჩი ამერიკული სტუდენტური ლიგის გაუვით, ასე ვთქვათ. გასულ თვეს დადარეგისტრირდა დრაფტის წინასწარ კანდიდატად. სანდრო და იგივე სტატუსი ქონდა შენს ორი წელს, მაგრამ პირველ წელს
გამოიტანე, ასე განცხადი და არადადეკი NBA-ს დრაფტზე. მაგრამ სანდროს შეიძლება ყველაფერი წინა აქვს და შენ როგორც აი ამ მხრივ ძალიან დიდი გამოცდილების მქონე რა, რომ ყველაფერის გამოგივლია. რას ურჩევს სანდროს და რას ფიქრობ შენ როგორ ჯობია, რომ დარჩეს სტუდენტურ ლიგაში, კიდევ ერთი წელი თამაშოს, აიმაღოს კლასი, თუ დადგეს დრაფტზე? Ну, первое, Сандро Клик ძალიან კარგად უცნობ და ახლა ურთიერთობა გვაქვს და ну ძალიან კარგი მოთამაშე არის, ძალიან ათლეტური, კარგი ზომა აქვს, მაღალი არის და შეუძლია, ვფიქრობ, NBA-ის დონეზე თამაში ძალიან დიდი შანსი აქვს. თუ რა შეეხება დრაფტზე დარჩენას და მაგადაწყვეტილებას, ну მისი და მისი ოჯახის და გარშემო ყოფ ადამიანთა გადასაწყვეტი არის ეს, მაგრამ ვფიქრობ, რომ მას შანსი აქვს უკვე წელს, რომ მოხვდეს დრაფტზე, მაგრამ არავინ არ ვიცი ჩვენ ანუ სანტოს როგორი რომელი გუნდიდან აქვს მოთავაზება რა ლაპარაკი აქვს NBA-ს გუნდებთან, ასე რომ მან უფრო კარგად იცის, ასე ვფიქრობ, რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს და დარწმუნებული ვარ, სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს და ორი მოთამაშე გვეყოლება NBA-ში. ეს მაგის ემედება კიდე. NBA-ში ბევრი ევროპელი მოთამაშეა და გასულ ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო მატჩებში არც ერთ მათგანს არ უთამაშია თავის ნაკრებში. თუმცა წინ არის ევრობასკეტი, მართალი ერთი გადაიწია, მაგრამ ალბათ აი ამ მხრივ NBA სეზონს არ დაემთხვა, რა თქმა უნდა, ევრობასკეტი და ალბათ ამ შემთხვევაში პრობლემები არ იქნება ჩამოსვლაზე და შენ ამ მხრივ რას იტყვი, ანუ როგორც შენ საქართველოს ნაკრების წევრი? ანუ რას ვიტყვი, რომ პირველ რიგში ყველაზე დიდი პატივი არის საქართველოს ნაკრებში თამაში. Ну, რა თქმა უნდა, იქ სხვა შეგრძნება არის. Ну, NBA-ს თამაშები თამაშია ევროლიგა, მაგრამ ნაკრებში თამაში სხვა ემოცია არის. იქ ხალხის სხვა გარემოს ქმნის, იქ ხალხი ფედერაციაში რა ვიცი, ყველაფერი კალათბურთის გარშემო ის არის, ну, ყველა ისეთ იმას გარემოს ქმნის, რომ მარტო თამაში, შენ მარტო უნდა ითამაშო, ასე რომ ყველაზე დიდი პატივი არის. რაც შეეხება თამაშს, რა თქმა უნდა, ну ჩვენც ამ გასახარი იქნება თუ ყველა თამაშის ანუ ყველა თამაშის თამაში შემეძლება ნაკრებთან და არ მომიწევს გამოტოვება, ანუ როგორც ეს ეხლა მოხდა, რომ მაგალითად სერბეთის ნაკრებთან იქ თამაშები გამოტოვე, ასე რომ ნუ ძალიან დასანანი არის ჩემთვის ახალგაზრდა მოთამაშისთვის, რომ ანუ ნაკრებს ვერ ეხმარება, მაგრამ ნუ ესე გამოდის, რომ ესე ან სხვა გზა არ გვაქვს, ასე რომ დიდი იმედი მაქვს, რომ მომიწევს ნუ ყველა თამაში ნაკრებთან ერთად ჩატარება, მომიწევს ყველა თამაშის და არ მომიწევს ამ რომელი თამაშის გასა. აი სწორედ სერბეთსა თამაში ახსენე, საქართველოს ნაკრებმა ბოლო მატჩი ეს სამაყო გამარჯვება მოიპოვა, სოფლიო გაიგო გამომდინარე იქიდან, რომ სერბეთი არის ბრავოზის სოფლიო ჩემპიონი და ნუ სოფლიო ელიტას განეკუთვნება. თუ ვინმე რამე გითხრა მაგასთან დაკავშირებით, ან ყველა მიცის, რომ საქართველოს ნაკრებმა საქართველოს ნაკრების წევრი ხარ და ვერ ითამაშეს თამაში, რომელშიც საქართველომ მოუგო სერბეთს. რა გითხრეს? პირველ რიგში სერბეთში მყავს, ну, იმდენ ადამიანს ვიცნობ, იმდენ რაღაც მოთამაშეს, ყველას ვიცნობ მოკლედ და ну, თამაშამდე, ну, მე ხუმრობდი და ну, უეუბნელოდი, რომ მეთქი აუცილებლად მოგიგებ დღეს და ну, იქ რა თქმა უნდა იქიდან ეს დაცინო არა, ну, რანუ ხუმრობით საუბარი, რომ არ გაქვს შანსი და ასე და ну, თამაშის შემდეგ ну, ყველას მივწერე, იქ ჩემწვნელი იყო დეიან მილოევიჩი. სამწუხაროდ ასისტენტი იყო კოკოშკოვის, კი, ჩვენში და მაშინ მე მივწერე, მეთქი გეუბნეოდი თქო, მოგიგებ თქო და ну ძალიან რა ვიცი, ცუდი სტარტი გამოუვიდა დეიას, მაგრამ ну გახარებული ვიყავი რა თქმა უნდა და აქ დავდიოდი, ყველას ვეუბნეოდი, რომ სერვერს მოუკეთ და აქ იმდენად ანუ ევროპულ კალათბურთს არ უყურებენ, თან ანუ ის რა ვიცი, ისეთი დრო იყო, რომ ან შუა სეზონში ვიყავით და იმენად არავის არ ქონდა კონცენტრაცია უფრო აქ იყო NBA-ზე და ყველას ვეუბნეოდი, რომ სერბეთი დაუმარცხეთ, სერბეთი დაუმარცხეთ, ну არავის არ ჯეროდა და მე გამოვეული მქონე სტატისტიკა და ვაჩვენები და ну გაგიჟებულები იყვნენ, ასე რომ ძალიან დიდი გამარჯვება იყო მართლა, ძალიან ბედნიერი ვიყავი და რა ვიცი, ბრავო ბიჭებს მართლა, რომ ესეთი ანუ სერბეთის ну ძალიან ძლიერი ნაკრები დაამარცხეს მართლა. აი მიუხედავად ახალგაზრდული ასაკისა, საქართველოს ნაკრებში შენ გითამაშია, ასე ვთქვათ, საკმაოდ ისეთ თამაშებშიც, ძალიან მნიშვნელოვან თამაშებში ევროპასკეტიც იყავი. იქ რა თქმა უნდა ის პროფესორის სამი წლის წინ იყო და იქ არ მოგეცა თამაშის საშუალება.
აი რა მაინც რას იტყვი რა ნაკრებში გატარებულ თამაშებზე რომელი იყო შენთვის ყველაზე დასამახსოვრებელი მატჩი და რას ზოგადად იმ ატმოსფეროზე მეც სუპერს ნაკრებში ხო შენ მიხარდა ყველაზე დასამახსოვრებელი თამაში ცუდა დასამახსოვრებელი იყო რა თქმა უნდა საბერძნეთთან ნუ იქ რაღაც წარმოუდგენელი თამაში რომ წავაგეთ ნუ რაღაც ძალიან დასანანი მარცხი იყო და ესე ცუდად დამშავა ნუ გონებაში მაგრამ ნუ მაინც კარგი შეგრძნებაა რომ ანუ საბერძნეთს ესეთ ნაკრებს ბოლო წამებთან თელ თამაში უგებდით და ნუ ხელში ქონდა ეს გამარჯობა და წაგვართეს გამოგვიჯეს მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ძალიან კარგი თამაში იყო ასევე ისრაელთან თამაშები ძალიან კარგი გუნდი ყავდა ისრაელს და რა ვიცი ყველა თამაში კარგად მასწრო სიმართლე გითხრათ იმიტომ რომ ვიხელ პატივია და ანუ ინდა ამოველოდი რომ ესეთ ასაკში ესე ვითამაშები უკვე და მომეცემა და შანსი რომ ყველა თამაში ძალიან დასამახსოვრებელი იყო ჩემთვის და აი ბოლო კითხოს დაგისმევ თუ სეზონი განახლდა NBA-ში და ინდიანა ვერ გავიდა ფინალში როგორც კომაგო და საჩემპიონოს კომაგით ვერ უკომაგებ ანუ იმიტომ რომ შენი მოწინააღმდეგეები არიან კონკურენტები არიან მაგრამ ფიქრობ რომ ეხა თამაში რომ გაგრძელდება ანუ მოულოდნელი გამარჯვებული ეყოლება ლიგას თუ გაგრძელდა რა თქმა უნდა ფიქრობ რომ ძალიან მოულოდნელი გუნდი მოიგებს ან თამაში ვინც ყველა არ ელოდება იმიტომ რომ ნუ აქედან ეხა ამ каранტინიდან ვინ როგორ ფორმაში გამოვა ვინ როგორ შეთამაშებული იქნება საერთოდ გასარკვევია ეს და ძალიან ძნელია ეს ასე რომ ფიქრობ რომ დიდი აფსეთ ასე რომ თქვა იქნება ძალიან გამარჯვებული ძალიან დიდი მადლობა გოგა რომ გამოდახე დრო და ჩვენთან ინტერვიუზე და აფსეთ და გასაუბრე წარმატებული მინდა გისურვებ